Sul ცოტა დრო რჩება ახალი 2023 წლის დადგომამდე და ქალაქი სრულიად მოიცვა ჯადოსნური ღამისთვის მზადება. სამზადისთან ერთად ვიხსენებთ ტრადიციებს, რომელიც თან ახლავს დღესასწაულებს. Cine s-a axat, s-a წავიდოდით ora zahăsis ყველაზე მხიარულ მოსახლეობასთან, რომლებსაც უკვე ტრადიცია დექცათ ყოველწელს ახალი წელი გრანდიოზულად აღნიშნონ. Ერთი დიდი სამეზობლო, ერთ პატარა სკვერში. Ნახოთ. Ახალი წლის ჯადოსნურ ღამესთან შესახვედრად მთელი სამეზობლო ერთად იკრიბება. ერთიანობის ტრადიცია მათ ბებია ბაბუებისგან ისწავლეს და ახლა მომავალ თაობას უზიარებენ საკუთარ ცოდნას. ესეთი ზეიმი და დღესასწაული ჩვენ ეზოში იქცა ტრადიციად. Არა მარტო ახალ წელს, არამედ დღესასწაულებზე, თუნდაც უბრალო დღეს, ყოველთვის ზეიმობ, ყოველთვის რაღაცას ვაკეთებ, ერთმანეთს უხალისებთ დღეს, ვესიყვარულებით და რა ვიცი, საკმაოდ შრომატევადია, არ არის ადვილი ამ ყველაფერს გაართვა თავი, გააკეთო, მაგრამ მაინც ბედნიერი ვარ ეხა რასაც ვხედავ, რაც გავაკეთეთ და რა ვიცი, ძალიან მიხარია. Da, minda ro iqos magaliti qvela ubnistvis, mteli sakartvelostvis da ai eseti sikharuli vasukot ertmanets. Zadebis protsesi randomime qvirit adre iqeba. Titueul mosakhles gadanatsilebuli aqs movaleobebi. Zogs feradinaturebi da skweris ganateba evaleba. Zogits mebageobas itavsebs da mtsenareebis dargvasa da movlas khomtsqanelobs. Თავარია პოზიტივი გავცეთ, სიყვარული გავცეთ და ვიმხიარულოთ, ვისიყვარულოთ და ვიბედნიეროთ. ნენე, შენ მაგწონს? მიხარია? გიმომწონს. სამეზობლოს პატარა თაობა კი ნაძვის ხის მორთვითაა დაკავებული. ამ ყველაფერს სამეზობლოს საკუთარი სახსრებით და დიდი მონდომებით აკეთებს. Სამზადისი იყონ, მოკლედ რა ვიცი, ძალიან ბევრი ვიცინეთ, ძალიან ბევრი რაღაცა კურიოზები. Ну, მოკლედ ძალიან ძიმეც იყო, არ იყო ადვილი, ნამდვილად არ არის ადვილი, ყველაფერი გააკეთო ეს. Ერთი შეხედვით შეიძლება ჭყიალებია რაღაცა და იოლი მოეჩვენოს ვინმეს, მაგრამ არ არის ეს. მარტო ორგანიზატორები ვერაფერს ვერ გავაკეთებდი, თუ არა ეს ხალხი, ამათი სიყვარული და ეს ჩვენ. Ეს ყველაფერი მოდის ჩვენი თაობა, ჩვენი წინა თაობიდან, ჩვენი მშობლებიდან, იქიდან ვისწავლე მე და მინდა რომ ჩემ შვილს ამ ბავშვებს დარჩეთ ეს ტრადიციათ რაღაცნაირად, რომ აი ესეთი მხიარულება ქონდეთ ეზოში, სიყვარული ქონდეთ, რაც მთავარია. Კიდევ ერთი უცვლელი ტრადიცია ჩურჩხელების ამოვლებაა. Სანამ თათარა იხარშება, ბავშვები ძაფზე ნიგოსაგებენ და საღამოს ისევ ყველა ერთად იკრიბება პატარა სკვერში ამოვლებული ჩურჩხელების გასაშრობად. Ნებისმიერი შეკრების მთავარი მიზანი კი ყოველთვის სამეზობლოს ერთიანობაა. Ეს არის ყველაზე დიდი რამ, ეს არის ერთობის, ეს არის სიყვარულის და ურთიერთგაგების დიდი მაგალითი. იმიტომ რომ ეს ამეზო სხვადასხვა თაობები მოდიან აქ ერთად და ეს ჩვენი ყოველდღიურობაა თითქმის. ნებისმიერ დღესასწაული იქნება, ჭირი იქნება, ხინი იქნება, ჩვენ ყოველთვის ერთად ვდგავართ და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. Tradițiebis moqvaruli samezoblo axali tsqis ghames grandiozulat vdeba. Dagegmili aqt gasartobi aktivobebi da amjerat ukve stumrebs svadasva ubnebidan tu khalakhebidan elodebi.